უკვე არმიამ და PSP-მ 0-0 ითამაშეს, ხოლო დინამო თბილისი დამარცხდა New Vision ჯორჯიასთან. ნუ დაიწყო ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება და ფოკუსირდეთ ჩვენ შეხვედრაზე. ფავორიტი ერთი ყავს, თუმცა UG ეცდება, რა თქმა უნდა, ალი ასლანი ბურთით. ნუ ასეთი სურათის მოლოდინი გქონდა და აი გაიხსნა ანგარიში. გაიხსნა ანგარიში, სებისკვარაძის გამჭოლი გადაცემა და არ ვიცი, ალი ასლანი ბურთით. ნუ ასეთი სურათის მოლოდინი გქონდა და აი გაიხსნა ანგარიში. გაიხსნა ანგარიში, სებისკვარაძის გამჭოლი გადაცემა და არ ვიცი. თავად დაარტყა, თუმცა არაზუსტად. გაიჭედა და ჯარიმა. კი ბატონო. ხდება აუტი. შეცდომა, კაპეხაძე დატოვა კარი, მაგრამ ვერა. ვერ შეიმაგრა ბურთი ხელებში და საბა მაჩიტიძემ ანგარიში ხდება აუტი. შეცდომა, კაპეხაძე დატოვა კარი, მაგრამ ვერა. ვერ შეიმაგრა ბურთი ხელებში და საბა მაჩიტიძემ ანგარიში აუტი. ოხ, აქ ნახოთ რა გამოსავალს იპოვნის. დაარტყა და შეცდომა, ლუკავა დაარტყა და ანგარიში ხდება 0-3. თავის გოლი გაიტანა. შეცდომა, ლუკავა დაარტყა და ანგარიში ხდება 0-3. თავის გოლი გაიტანა. შელაშვილი წაიქცა ჯარიმა. თანაც ძალიან სახიფათო და მით უმეტეს მას ებისკვერაძის გამორბელი დარტყმა კარის მიმართულებით გაფეხაძე იგერიებს და ჟიმაკაძე დაბალი პასი და ანგარიში ხდება 0-4. ჯანიკო გიორგაიას გოლი. ჟიმაკაძე დაბალი პასი და ანგარიში ხდება 0-4. ჯანიკო გიორგაიას გოლი. შესვენება 0-4 ტაბლოზე და ნახოთ 6 წუთი მატჩის პირველი ტაიმის დასრულებამდე და აგერ უკვე მეხუთეც გავიდა. მეხუთე გოლიც გავიდა, რომლის შესვენება 0-4 ტაბლოზე და ნახოთ 6 წუთი მატჩის პირველი ტაიმის დასრულებამდე და აგერ უკვე მეხუთეც გავიდა. მეხუთე გოლიც გავიდა, რომლის და აგერ უკვე მეხუთეც გავიდა. არა, ლუკავა არ იყო. ბოდიში მოესწრო ნოდარ ქურცაძე. არა, ლუკავა ბოდიში. ლაუ ქურცაძე დუბლის შანსი. მაგრამ 4.5 პირველი ტაიმის დასრულებამდე შორეული დარტყმა წერეთელისა. კარგიც რომ მოძრაობები. კურტანიძეს დაუტოვა ბურთი, კურტანიძე ცდება, ქურცაძე. ბურთის დატოვება და გახრიდა აქ მოძრაობები. კურტანიძეს დაუტოვა ბურთი, კურტანიძე ცდება, ქურცაძე. ბურთის დატოვება და გახრიდა აქ მაჩიტიძე იუჯის კარის ბად მოძრაობები. კურტანიძეს დაუტოვა ბურთი, კურტანიძე ცდება, ქურცაძე. ბურთის დატოვება და გახრიდა აქ მაჩიტიძე იუჯის კარის ბად. დარტყმა ასლანი პირველად. კვარაცხელია კიდევ ერთი დარტყმა ასლანს აქაც მოუხდა. თუმცა ბურთით იუჯი აქ არ იქნება ჯარიმა, მაგრამ ფეხბურთელი შელაშვილი პასი გიორგაიაზე და მშვენიერი აუბან მხარი. გიორგაია შესრულებით ამრბენი დაარტყა. ქურცაძე რა კარგია. თავად უნდა დაასრულოს და ძელმა იხსნა აქ უკვე იუჯი. ქურცაძე, გიორგაია, ქურცაძე დაარტყა ბუჯიაშვილი იგერიებს. ყოჩაღ საჯარიმოს მისადგომებს იუჯელები. ეს პასი გაკეთა კალანდაძე და კვარაცხელია შორიდან დარტყმა გულორდავა იგერიებს და კვარაცხელია შორიდან დარტყმა გულორდავა იგერიებს და კვარაცხელია შორიდან დარტყმა გულორდავა იგერიებს და პასი გამოვიდა, მაგრამ გიორგაია მაინც დაამუშავა ჩიმაკაძე. გიორგაია, ლავ ჩიმაკაძე. გიორგაია და ვერა. ანუ ლელოს დადობა და ყეშელაშვილი რა კარგია ქართლობაზე. ჩიმაკაძე და გავიდა. გიორგაიას ჭეშელაშვილი რა კარგია გართმევაზე. ჩიმაკაძე და გავიდა გიორგაიას ელიებუთით. კარგი გათამაშება, მაგრამ არ გავიდა მაინც ბოლო პასი. და ულამაზესი გოლი. პატარა ია ჯერანოვი და ძელი. მაგრამ დაატოვებინეს ბურთი. აბა ბოლო შეტევა, მანგოშვილი იქნება 10-იანი ტაბლოზე. მანგოშვილი, ქურცაძე, პასი გააკეთა და 10-იანი აინთება.